მოკლედ ჩემო მეგობრებო, აი ესაა ჩემი ხრამული, მე ბილკებით აასავსე დარჩას, სადღაც უკვე 2 კილომდე იქნება. ნუ რა თქმა უნდა, დიდ ეგზემპლარებს ვიტოვებ, პატარებს ვუშვებ. ნუ ტკაველიანი თუ იქნება ვუშვებ, მის ზემოთ უკვე ვიტოვებ. ანუ არ ჭირდება რა. ეხლა რო ხვა და ვყი თუ ან რამე, ეგეთ მეხორცე ნაღდად არა ვარ ვაჭარე. უბრალოდ ჭირდება სახლისთვის და ცოტა სპორტული თევზაობაც გამომივა. ასე რომ შემდეგ მომავალ წელს ეს პატარები გაიზრდებიან და დიდები გახდებიან. მოკლედ ყველა ჩაგდება და ამოღება თევზია რა. ძალიან აქტიურობს ხრამული და შამაიაზე რა გითხრათ. სად არის, რატო არა, არ ვიცი. ძალიან მინდოდა შამაია ყოფილიყო, მაგრამ ჯერ ერთი ცალიც ვერ დავიჭირე. ასე რომ წინ ჯერ, რავი, არის დროც, საშუალებაც და გავაგრძელებ. იმედია შამაია წამოვა. ცოტა შემღვრეული კია წყალი, მაგრამ შამაიას ცოტა შემღვრეული წყალი ნაღდად არ აშინებს. და მართლა მიკვეს, არ ვიცი რა. დღეს ხრამულის დღეა რა, ასე რომ ვთქვათ და აწი და აწი ალბათ სულ ხრამულის დღე იქნება და რავი, შამაია ალბათ რო დაიწმინდება, მერე უფრო გამოჩნდება. ასე რომ წავიდა თევზაობა ხრამულზე.